ჩვენი მოთხოვნებია ადამიანებს რომაობადურებები ადამიანებს ამტაცებები რაც ბანდიტები არ ჩამოვიდნენ სამეგრელში ჩვენ მოვიტანეთ დღეს სამალავებიდან ნარი რომელზედაც ისინი აუპატიურებდნენ ადამიანებს ჩვენი მოთხოვნა ბაქრაძეები სააკაშვილები ახალაიები გაწევდნენ პოლიტიკურ ნარზე მათი ადგილი პოლიტიკურ ნარზია აი ესა ჩვენი მოთხოვნა მათ ბანდა პოლიტიკურ ნარზე ამ მნიშვნელობა გინ ჩაატარონ გინ დარა ასე რომელიმე ქალაქი ასეთი პროტესტით რომელიმე ქალაქი შეხვდა სამეგრელო ვალშია სამეგრელო მარჩევნები წააგო ეხლა კი ჩვენ პირდაპირ გეუბნები სურს ვიძიებთ ამ ნაწილებზე ამ ადამიანის გამოპატრულებაზე ჩვენ არ დავთმობთ იმ თავისუფლებას რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ ვისთვის ატარებენ პრაიმერს ვისა ნაცო ოკუპანტებს შორის არანაირი განსხვავება არა სამეგრელოში და საქართველოში უნდა დასრულდეს ნაც ოკუპანტების საბოლოოდ ბაქრაძეს ერთ რამეში ვეთანხმებით დასრულდა ნაციონალური მოძრაობა კი ბატონო დასრულდა ოღონდ ერთი რამ იცოდეთ სააკაშვილის ჭუჭულები დემოკრატიის გუგულებად ვერ იქცევიან ყველანი პოლიტიკურ სარაგვეზე